აი ამ სახლში ვინ ცხოვრობს, ეს ქალბატონი არ ვიცი ახლა არის თუ არა არ სახლში. არის სახლში ახლა მაგრამ პენსიონერია ქალბატონი, რომელიც ცხოვრებით გადაიყვანეს, იმიტომ რომ ცუდად იყო და რამდენჯერმე მიწერა წერილი ფოთის ყოფილ მერს, ბატონ ლემონჯავას და თხოვდა რომ ერთი ოთახი აი ამ სანაცვლოდ, აი ამ შუა იმაში ცხოვრობს, ერთი ოთახი გამომიყავითო და იმ ერთ ოთახში მაინც გადავალო. და პასუხი იყო, ჩვენ გვაქვს ეს წერილი ოფისში, რომ ეხა არა გვაქვს ამის შესაძლებლობა და როცა გვექნება მერე დაგიკმაყოფილებთ. აკლა რამდენჯერ მევიდა, ვინმე ამსი აკურატება? ვისთან მივიდეთ მე მითხარი? მეცხრე ტალღიდან იყვნენ. საიდან და საიდან არ იყვნენ? ასე იჭერენ, ასე იღებენ სულ და შედეგი არაფერი არა. ეხლა არჩევნებზე გააქვთ იმედი რომ ვინმე რამე? არავინ, არავინ. ყველა, ყველას უნდა ხმარო მისცე. ასე შეგბერდებით არავინ დაგკეთებელი არა არაფერი. ეკა ბესონია აუ დაყარა ეგ, მაგრამ ვინ? სად? ვინ მოყვაქსია ყურადღება? აი ეს მერი ლემონჯავა, ყოფილი მერი, რომელსაც არ აღმოაჩნდა ერთი ოთახი, რომ აი აქედან გაეყვანა ეს პენსიონერი მოხუცებული ადამიანი და მის შვილი და ერთი ოთახი გამოიყო. 1 მილიონს ურიცხავს ფოთის ბიუჯეტიდან შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ ავტომანქანები იყიდონ. აი ამის ფული აღმოაჩნდა ბიუჯეტს, მაგრამ ერთი ოთახი არ აღმოაჩნდა, რომ ეს ოჯახი გაეყვანათ. გადაგიყვანთ უკან, ფინანს ავაშენებთ ხასათურიანსო და ყველასო შეგიყვანდება. სადაა მეორე? ეკა ბესენის გარდაკიდო რამდენი იყო? ვინ მოგვაქცია ყურა? ვისთან მივიდე? თბილისში გავაგზავნეთ არაფერი. ალა გუშინწინ იმას ვიყავ მერში. ნიქალ შესული დიდი კოთ მუნიციპალიტეტში. იმას არავის იმედი არ კონდესო. არავინ არ იღებსო მისთავზეო. გაკავდე ვითხა იმ კოსმა პირში. ეს ძალიან სახეფათოა თქვენთვის. შეიძლება და ბავშვთან მითვე ბავში რამ ხელა? ბავში მე. აი ეს ნახე, წერი შეხედე ერთ წუთს. აი ეგი გამომივიდა გაგნა. აი კიდე ახში ბიჭმაძე და ეგ კიდე. გადაწიეთ ფარდა. მივარდა. ეგი სამიჭე და კარი და მე გეკი ხმარება კიდე. შვილი მყავდა. გაჭირებული და ოპერაციის ფული დღემდე არა გადარიცხული. ოდე მე გეკი ხმარება შენ გაჭერთ ამიკო. ხო ხახობია. იმან გამიზიეთ და დახმარება სასკოლო ბავშვისთვის. 200 ლარი იმან გამომიგზავნა. სანამდე მომათხოვო მე ასე. ანდა გატეხედო, ბინაო და შედითო. რაფერ გაგტეხო აღა მის ხუთი ბინა და აფერ შევიდე. ვინ გითხრათ? ვინა მე არი ამ გითხრა. შედითო, ეგ გატეხედო ბინაო. რაფერ გაგტეხო? ვის ბინაში უნდა? დავის ვისი? ვის დაკეტილია შედიო იგან. აფერ შევიდე იგან. პატრონი არ მიმაკლავზე მოდო გაგტეხო. რატო უნდა გაგტეხო მე? მარტო ამ ერთ ოთახში ცხოვრობ? აქანებ ცხოვრ და მეორე ოთახი გრიშა ვარეშა. როგორც გარეთვის ეს ჩვენ შიგნით. თათივიდე არ ვიცი. ამ ზამთარში მე არ ვიცი აფერ გაგჭერდი ეგა. როცა ქარია სასწაული, რუსტრასე ქანავს აა.